მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე და ალბათ უკვე ხვდებით, თქვენთვის გაიშლება ოშო ძენ ტარო. ასეთ თემაზე. გამოუვალი მდგომარეობა არ არსებობს. ყველაფერი ჩვენზეა დამოკიდებული, ჩვენს ნაბიჯებზე. ამას ვამტკიცებ. Amas vamtkicep da es aris ese. Qelaperi rats xteba chven chorobashi xteba chvens gamo. Ubraot artsodnis gamo. Nu ragaze detalebis artsodnis gamo, rats unda vitsodet. Nakhot aba tkven chorobashi, tkveni chorobisoli kursis svlilebashi vis miutvis danashauli tu ase vtkat. Anu risit kmamida, etit rats xteba chven chorobashi, kho? Zogerti ragatsa chveni shetsomebis gamo xteba, zogerti sxvebis charevis gamo xteba, vigatsebi ukheshat erevian chven chorobashi da amis gamo ai ro itqvian mivdivart arastori gzit. Unda davafiksirot, unda shegvezlot chven amisi dafiksireba. Vin arian is adamianebi? Vin arian is adamianebi, vinc tsilobenon chven gzidan gadagvahvevinon. An chven tavs shevekitkhot, chvenshi khom ar aris es mizezi. Ratom mivdivar am gzit? Ratom mivdivar am gzit, kho vitsi ro am gzas me. Kargi, araprisken ar mivqavar, kho? Arada mivdivar am gzit. Amisatvis ra unda gavaketot. Unda gamovighvizot, gamovphizldet, gavakhilot tvalebi. Gavxnat gonebis panjara da qvelapers shevkhedot zalin ze logikurat avtsondavtsonot da gavtvalot chven unda viqot chveni tskhovrebis rejisorebi ai tsarmoidginot rom chven vart partershi da chven tskhovrebas vuqurebt scenaze kho qvelapers tvalnatliv davinakhavdit kho ra khteba ai is tsevrebits is adamianebs ojakhis tsevrebi da is figurebi is adamianebi vins trialeben chvens irguliv ყველას დაინახავთ შორიდან და ყველას სხვანაირად შეაფასებთ გესმით? Აი დაინახავთ ვის რა განზრახვა აქვს, ვის რა უნდა თქვენგან. Უბრალოდ თქვენ გამოფხიზლდით და დადექით მაყურებლის როლში. Და დამიჯერეთ რადიკალურად შეცვლით მერე თქვენ ცხოვრებას. Ვნახოთ შევეკითხოთ ოშო ძენ ტაროს. Თქვენი ახლანდელი მდგომარეობა. Რა კურსით მიდიხართ? Რა გზას ადგეხართ? Risi shetsla shegizliat, risi shetsla ar shegizliat. Adamianebi vins tkvens garshemo arian, ase vtkvat, maqureblebi da tkveni mkharshi mdgomebi, tkveni gulshimadgirebi. Nakhot, ra informatsia aks tkventvis osho ძენ ტაროს. Moaghdinet quratqebis kontsentrireba dastisken. Ra gzas gadikhart? Რა გზას გადიხართ და სად მიგიყვანთ ეს გზა ან თქვენი კმაყოფილება ამ გზით, თქვენი არჩევანი და ასე შემდეგ. Ვნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ ახლა. ბეჭვის ხიდზე გადიხართ. სამყაროს უყვარხართ ძალიან. დღევანდელი დღით ცხოვრობთ. Შორს არ იყურებით მაინც და მაინც. Სადამდე მიგიყვანთ აი ეს წინ დაუხედაობა, ვნახოთ. Წინ დაუხედავობა თქვენ მიგიყვანთ მაინც შაფიქრდებით იძულებული გახდებით რომ დაფიქრდეთ შეიცნოთ საკუთარი თავი და დაუკვირდეთ თქვენს ნაბიჯებს მაინც იძულებული გახდებით რა გახდით იძულებულს რა გახდით რა გახდით ტრანსფორმაცია თქვენ ცხოვრებაში ცვლილებების პერიოდია ტრანსფორმაცია, როცა რაღაცა მტკივნეულად მთავრდება, რაღაცა სიტუაცია მთავრდება და იწყებთ ახლიდან. Ეს მტკივნეული დასასრული, თქვენ გამოგაფხიზლებთ ძალიან კარგად. Ეს თქვენ სულს განკურნავს. Არ შეგეშინდეთ დარდების და განსაცდელების. Რაც არ უკლავს, ის გვაძლიერებს. Თქვენ გამოდიხართ ძინარე მდგომარეობიდან, რაც მთავარია, აი ძინარე მდგომარეობიდან გამოდიღათ როგორც ფენიქსის ფრინველი. Როგორც ფრინველი, რომელიც დაიწვება და განახლებისთვის, განახლებისთვის ის უნდა დაიწვას და ისევ უნდა გაცოცხლდეს. Რაღაც ესეთი მითიური ფრინველია.
იწვება და შემდეგ ისევ აღდგება ფერფლიდან, განახლებული. Ai ასეთი პერიოდი იწყება თქვენ ცხოვრებაში, როცა განახლების პერიოდი, თქვენი სული განახლდება. Რაღაცებს დაინახავთ, რაღაცებს ისწავლით, რაღაცებს გადააფასებთ და ეს იქნება თქვენი სულის კურნალი. Აქ ჩანს აგრეთვე შინაგანი ხმა. Ყველაფერს რაღაც სხვანაირად შეხედავთ. Შეიძლება ითქვას ცხოვრება შეგაჯანჯღარებთ. Ბავ ნახოთ, რა მოდის თქვენკენ. Რა მოდის თქვენკენ. Ნახეთ როგორ ჩანს, აი გონება. Გონება უნდა გაინთავისუფლოთ აი ამ რაღაცა ძალიან ძალიან ბევრი უსარგებლო ფიქრებისგან. Უნდა გაასუფთავოთ ამ ბალასტი ფიქრებისგან. Და შევეკითხოთ ახლა თქვენი სურვილი. Რა არის თქვენი სურვილი ახლა? Რას ინატრებდით? Რას ინატრებდით? Რასაც თქვენ ინატრებდით ახლა? Რა არის ეს? Თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება იყოს თქვენს გვერდით. Აი ამას ინატრებდით. Მოდით ნახოთ სამყაროს მოსწონს ეს ურთიერთობა. Მოსწონს რომ ის იყოს თქვენს გვერდით. Აბა ნახოთ როგორ ხედავს სამყარო. Შენელებულია რაღაცა კადრი თითქოს. Მიზანს აღწევთ, მაგრამ ძალიან ნელა. ნელა. Თან გარდა ამისა, ეცით რა არის თითქოს თითქოს სამყარო მაინც და მაინც მონდომებული არ არის, რომ თქვენ ერთად იყოთ. თითქოს აჭიანურებს აი ამ პროცესს, რომ იქნებ სხვა, იქნებ სხვა უკეთესი ვარიანტი გამოჩნდეს თქვენთვის. Ვნახოთ უკეთესი ვარიანტი თქვენ ცხოვრებაში. Ეს უკვე სამომავლოა, სამომავლო პერსპექტივაზეა ინფორმაცია. უკეთესი ვარიანტი თქვენ ცხოვრებაში. Ეს ურთიერთობა მთავრდება, აი ეს ურთიერთობა. Და ჩანხართ მარტო და ფიქრებში. გამოსავალზე ფიქრობთ, რა გააკეთოთ, როგორ მოიქცეთ, მარტოობა არ გინდათ, არავითარ შემთხვევაში მარტო არც უნდა იყოთ, და არ უნდა დარჩეთ მარტო. უნდა იფიქროთ შვილზე, დაუშვათ მამაკაცი თუ არ გეყოლებათ, ან თუ თქვენ მამაკაცი ბრძანდებით, თუ პარტნიორი არ გეყოლებათ, შვილზე მაინც იფიქრეთ, გესმით, შვილის ყოლაზე იფიქრეთ, რომ ვიღაცა ქალისგან ყავდეთ შვილი, ან თქვენ თუ ქალბატონი ხართ, თქვენ ყავდეთ შვილი, რომ მარტო არ იყოთ ასაკში. იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი, ძალიან ბევრი ქალბატონი მინახავს 50 წელს გადაცილებული, რომ დარდობენ, დარდობენ მხოლოდ ამას, რომ შვილი გაეჩინათ. თუნდაც რაღაც ეხლა არის უამრავი რაღაც საშუალება, თუნდაც აი იმ საშუალებებით, რომ გვერდით ყოლოდათ, ასე ვთქვათ, თავიანთით საკუთარი შვილ. აქ ჩანხართ თქვენ მარტო, მაგრამ გამოსავალი არის. ჩანს გამოსავალი. არ უნდა დაიბნეთ. Ძალიან იბნევით რაღაცა მომენტში. სამყარო თქვენს მხარეს არის, ცხრიანი ციფრი, სამყაროდან მოდის მადლი. თქვენი შესაძლებლობები, რომელიც თქვენ უნდა დაინახოთ, თქვენშივია. პოტენციალი ჩანს დიდი თქვენი. არ არის საჭირო აქ ბევრი ფიქრი და ბევრი ნერვიულობა. Თქვენი პოტენციალი, როგორ გამოიყენებთ ამ პოტენციალს მომავალში, როგორ გამოიყენებთ? ინტენსიურად იწყებთ მოძრაობას თქვენი დასახული მიზნისკენ. ახლა სხვადასხვა მიზნებია, ხო? ყველა ადამიანს რაღაცა დასახული მიზანი, სხვადასხვა დასახული მიზანი აქვს. აი თქვენ მაგალითად რაღაც თქვენი დასახული მიზანი გაქვთ და ძალიან ინტენსიურად მიიღწვით მისკენ, მისი ასრულებისკენ. პერსპექტივა მიზნის ასრულების, იმიტომ რომ აი სანამ ამოვიღებ, აქვე ვიტყვი, რომ როცა დაჟინებით რაღაცას, ვითხოვთ სამყაროსგან, ხო? Სწორედ ის არ მოდის. ამიტომ გაითვალისწინეთ, ჯობს ნელა მიყვეთ დინებას და საბოლოო კადრი წარმოიდგინოთ ვიზუალიზაციის პრინციპით. ამაზე ხშირად გესაუბრებით მე თქვენ. ვიზუალიზაციის პრინციპით თქვენი ჩანაფიქრია ეს ატრიალეთ გონებაში და თქვენ იმ კადრში უკვე განხორციელებულ სიტუაციაში წარმოიდგინეთ თქვენი თავი და აი ასეთი რწმენით გამშვალული მიყევით გზას. და რაც შეეხება აი ასეთ ცეცხლოვან ენერგიების ხარჯვას იმისათვის, რომ მიზანს მიაღწიოთ, ხშირ შემთხვევაში ვერ აღწევენ ხოლმე ამ მიზანს.
Vnachot aba perspectiva miznis mihtsevis. Ai nahet, chans kidevats mogzauroba tskhovrebashi. Tkveni mizani nahet, aghzert, magram rashors ari. Khedavt. Ramdeni dapkolebebia, ramdeni barierebia, grublebi, grublebi, informatsia. Da tkven kide satkhart, ai ak khart tkven, ai ak patara tsertilia. Nahet, es tkven khart. Mimavari, am tskhovrebis ol gzaze, tavisi miznis misaghzebat. Rtuli gza, minda gitkhra, tkven gamogivliat rtuli gza, magram tkven shanapers miaghzevt. Vnakhot ekhla tkvens gverdit is adamianebi, vins tkvens gverdit arian da, nu rogor arian, aba gamshvalulebi tkvens mimart shevkhedot. Rogor arian ganzqobilebi tkvens mimart. Ეს ადამიანები გაგიჟებენ, ეს ადამიანები ნერვებს გიშლიან. Სწორედ აი ეს გაიძულებთ, რომ თქვენი ცვლილებები მოხდეს თქვენ ცხოვრებაში, რომ თავი დააღწიოთ ამ ადამიანებს. ცვლილებების პერიოდი აუცილებლად დგას თქვენ ცხოვრებაში. Თქვენს გვერდით ყოფი ადამიანები ტვინს ხდიან ლამის თავი აქადონ თავიანთი ნუ მოწოდებებით ლაპარაკით დამოკიდებულებით არ მოგწონთ არ მოგწონთ თქვენს გვერდით ყოფი ადამიანების აი სულ რაღაცა ისეთი ლაპარაკი და მათი დამოკიდებულება თავიდან დაბადება აქაც ჩანს რომ თქვენ იღვიძებთ უნდა გამოიღვიძოთ თქვენ და ხელმეორედ იბადებით ანუ რას ნიშნავს ეს იცით ეს ნიშნავს იმას, რომ თქვენ სამყაროს სხვანაირად დაინახავთ. Აი ამ განსაცდელების ფონზე, რასაც თქვენ გამოივლით. Უფრო გაძლიერებული. Და თამამად იტყვით თქვენ, თქვენ სათქმელს. Აი ეს უკვე ძალიან მნიშვნელოვანია. Გამართლება ცხოვრებაში ვნახოთ. Გამართლება მომავალში. Აქ ჩანს, აქედან შემიძლია აი სამოვიღო, დასაწყისი, ნახეთ, რაღაც ბედნიერების დასაწყისი, კარგის დასაწყისი. Თავდება ერთი რაღაც, შეიძლება იყოს кошмари და იწება ბედნიერი, ნათელი მომავალი. Და თქვენ, თქვენი ჩართულობით ხდება, თქვენი და სამყაროს ჩართულობით. Მინდა აქვე შეგახსენოთ, ჩემო კარგებო, რომ მეოთხე განზომილებაში ვიმყოფებით და აუცილებელი რომ დაფიქრდეთ ამაზე. Ვინც დარჩებით მესამე განზომილებაში, ანუ ფაქტიურად რომელიც იყო აქამდე, მათ შეიძლება შეექმნათ ფიზიკური პრობლემები, ავადმყოფობის მთელი ბუკეტი და ამიტომ ამაზე დაფიქრება ღირს. Ეხლა არის გარდამავალი პერიოდი. Მესამე მთავრდება და მეოთხე არის ეს. Ძალიან ბევრს გაუჭირდება ამისი გადატანა. Მესამესა და მეხუთე შორის ეს როგორც ხიდი ისია გადებული მეოთხე პერიოდი. Და დაფიქრდით აბა, რას ისურვებდით თქვენ? Მესამეში ჩარჩენას თუ მეხუთე განზომილებაში გადასვლას? მეხუთე განზომილება ეს არის სიმშვიდე, სიწყნარე, ჯანმრთელობა, სამყაროსთან დაახლოვება, სამყაროდან უფრო მეტი მადლი გატკობა, უფრო მეტად მოგემართებათ ხელი. გაჯანსაღდებით. განმკიცდებით რწმენაში. Უფრო მეტი სიყვარული იქნება ადამიანებს შორის. Ღირს მე მგონი, ღირს ამაზე დაფიქრება. Ნუ დავე მსგავსებით მიწაზე ფორთხავ არსებებს, რომელიც მესამე განზომილებაში იმყოფებოდა. გამოდით აი ამ მდგომარეობიდან და მენტალურად განვითარდით. Მეხუთე განზომილება ახლოვდება. გადავდივართ მეხუთე განზომილებაში. Ჩვენ ვცხოვრობთ კოსმოსში და ეს არის რეალობა, ესე უნდა მოხდეს. Ძალიან ბევრი ცუდი რაღაცები ხდება დედამიწა, პლანეტა დედამიწაზე და ეს ყველაფერი მალე დამთავრდება და იქნება, იცით რა, უკეთესის მომავლით. უკეთესის რწმენით უნდა ვიყოთ, უკეთესი იქნება ყველაფერი. Უფრო მეტი სიყვარული იქნება პლანეტა დედამიწაზე ადამიანებს შორის და მოხდება დიდი გაცხრილვა. Დიდი გაცხრილვა, ვისაც არ უნდა და არ მოინდომებს,
მეხუთე განზომილებაში გადასვლას, ის უბრალოდ ვერ გაუძლებს აი ამ ვიბრაციებს, ამ სიხშირეებს ვერ გაუძლებს. სიყვარული სიხშირეები არის ძალიან მაღალი. Da, მეხუთე განზომილება ითხოვს თქვენგან სიყვარულს, სწორედაც ითხოვს სიყვარულს, მოთმინებას, მიტევებას და ყველაფერს იმას, რასაც უფალი იესო ქრისტე გვასწავლა, ხო? და გვასწავლის. დაფიქრდით ამაზე, რას ამჯობინებთ? Ისე მესამე განზომილებაში დარჩენას და ასე ვთქვათ, ნუ აღარ მითხრა დავა კონკრეტულ რომ არ შეგაშინოთ, თუ მეხუთე განზომილებაში გადასვლას. Და მშვიდობიან ცხოვრებას. Დაფიქრდით. Ეს არის ძალიან ახლოს უკვე და გარდაუვალია ეს პერიოდი. Მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა და ბედნიერება ჩემო კარგებო. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ ამ ინფორმაციის სანაცვლოდ. Ეს არის როგორც ურთიერთგაცვლა, გამოცვლა ენერგეტიკული თქვენსა და ტარო შორის, თქვენსა და ჩემ შორის. Თითოეული თქვენი მოწონება არის როგორც სულისმალა მოჩემთვის, როგორც мотиваცია. Არის აუცილებელი ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ. Ეს ინფორმაცია წერია ყოველი ვიდეოს ქვემოთაც. Minda gisurot ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის ფარველობა ქონოდეს. Მომავალ შეხვედრამდე.